სალამ მეგობრებო. რა უწიეხები დედიკო რა ხარ მოხვედი? კითხე. როგორ ხარ? კაი, სუნი აქ თითქოს რაღაცა სავრი არის თუ ბენზინის. როგორ ახართ, რას შვებით? შუქია ნდე დედიკო ვერ მიძდები? ვერა. მე ერთი წამი. ესე იგი, მეგობრებო. ასე გინია რო მიდი მამამ იცის დე. ვიყავი ქალაქში და ვიყიდე რაღაცეები. რა თქმა უნდა, რომ მაჩუქეს იმ ფულიდან. მოკლედ, პირველ რიგში ვიყიდე გოდეს დაბადების დღისთვის, რაც მჭირდებოდა, მაგრამ რაც შემდეგშიც გამომადგება სხვებისთვისაც, მაგალითად, აი ეს ფარდასავით რო არის, ეგ არის. ვიყავით მე და თავ-თავ. გოდეც მიყვებოდა, რა თქმა უნდა. ეს 7 ლარიო და აქვს, ნახეთ, ჩანს თუ არა არ ვიცი. ვარსკვლავების ფორმა. კაი დედიკო, ფუშტებიც ვიყიდე ხო, კაი. ფუშტები ვიყიდე, მგონი 22 ცალი. იმედია მეყოფა. რა გაბერავს იმას და რა გააკეთებს შარშან გეგას რო გავუკეთეთ, ჩემმა მამულმა მომისწრო. კი, მანამდე მე და თამთა ვაკეთებდით, მაგრამ რა ვიცი, ძალიან ისეთია. დრო უნდა ანუ. ეს 7 ლარად. ფუშტები დაბადების დღეზე ღვწერდება? ხო, დედიკო. ტორტის ზაკაზი მივეცი, არ ვიცი როგორი იქნება, იმიტომ რომ 25 ლარი. 25 ლარი მithres. არა დედიკო, წითელი ფერი არ მინდა. რაღაც კაი ფერი მინდა. გოდემ აირჩია. აჰა, ლურჯი მინდაო შოკოლადისო და მითხრა იმ ქალმა რომ ისო როგორი გინდა დედიკო დამაცადე ხო? მე მინდა ბლუ. კაი ქონდეს. ბლუ არ არის. გავბერო? იასამნისფერი. იგი წაიღე მამასთან და ტვიანია ბიჭო. ხო, რას გიყვებოდით? ტორტს. რა ვიცი, სტადიონს გავაკეთებო მითხრა და ბურთი? ხო, ბურთი მითხრა, მგონი, ბურთებს გავსვამ. რა ვიცი რაღაცას. მოკლედ, ვნახოთ, ხვალ გაჩვენებთ როგორი იქნება, იმიტომ რომ ხვალ ვაპირებთ მოტანას, ანუ მუხრანი უნდა გავგზავნო ხვალ. მეტი ფუშტები ესეთები ვიყიდე წარწერებით. ფერების არჩევანი არ იყო მანდ, იყო იაფიანი ბუშტი, მაგრამ იმის რა ვიცი, ვიყიდე ეს 20 თეთრად, 22 ცალი. ეგეთი წარწერები. ვიყიდე ეს, ესეც ეს ფერი თამთამ ამარჩევინა, იმიტომ რომ ნახეთ. აი დედიკო. აი ეს ვიყიდე სხვადასხვა ფერის და მაგიტომ ეს ფერი მოუხდებაო ტორტსაცო და დედიკო არ იცი, თუმცა ეს კაია რო ბერო. კაი. ოღონდ იქით გაბერექთ ხო, დედიკო? ესეც 7 ლარი. ესე მე არ ვიცი, არც მიკითხია, სიმართლე გითხრათ. გოდე ბავშვები არ გააღვიძო. რაიმე ესე. რა გაისუნი აქ? ბენზინის სუნია? ხო, რა ვიცი, რაღაცნაირი, ან სალი არის, ან რა ვიცი, რაღაცა სუნია. რაღაც ბენზინის სანთელი მაქვს, გაჩვენებთ თქვენ ლიკამ რო ვიყიდა მაშინ. ხუთიანი. და ეს ვიყიდეთ კიდე. ეს 3 ლარი, ხუთიანი გასაბერი ესეც. ორიანი მაქვს. ჩემმა მამამ რომ მოუტანა გეგას, შევინახე მომავალ წელს სადაც გამოადგება. ამასაც შევინახავ, რა თქმა უნდა. ამაში მარტო მივეცი 30 ლარი მგონი ამ ყველაფერში. უფრო მეტი თუ არა. და მეგობრებო, წვიმანებშიც ვიყავი. იცით თქვენ ეს რომ აქ ეს 3 ცალი, მაგრამ მე მოდღე ვუყიდე. ფერები არ მახსოვდა თავის, მაგრამ ზუსტად ერთი რომ მქონდა ამ ფერის, ზუსტად ეს მომიტანია მეორეც წყვილში. 2 ლარი ეს. აი ეს კაკაოსთვის მინდოდა. 3 ლარი. გაწიე დედიკო. სამ ლარად ვიყიდე ეს, ერთი ვიყიდე, კი მინდოდა წყვილში, მაგრამ ჯერ ერთი ვიყიდე. ხელფასობაზე მეორეს აუცილებლად ვუყიდი ამას. ნახეთ. აი ეს ვიყიდე ორ ნახევრად. არ ვიცი ეს რისთვის ვიყიდე, მაგრამ ბარდა იქნება მწვანე ლობიო თუ რაღაცა, გასაწვავად ძალიან კაი. ესეთი ქონდა მწვანე ფერის ჩემ დედამთის, მაგრამ ეხლა რო ვიყავი, არ მინახია, ნუ თვალი ვერ მოვკარი ალბათ. სათქვეფის ყიდვა დამავიწყდა. ის არ მაქვს. სათქვეფი. ხო გახსოვთ მოძვრა და აი ჩემ მამამთილს გავაკეთებინა, მაგრამ იქ დავტოვე ჩემ დედამთილს რო ჩამოვალ, მერე კიდე ხო გამომადგება თქო და მაგიტო. იმიტომ რომ არაფერს აქ ძვირი და ვიყიდი კიდე. ისეთი იყო გასაყიდად. მაგრამ უფრო პატარა ზომის იყო. და ისევ გამიფუჭებოდა და ისევ ჩასატანი მექნებოდა ჩემ მამამთილთან რომ გაეკეთებინა და ხო და ვარჩიე რომ ვიყიდი იქე მაინც კარგს და 5 ლარი ღირს ის პლასმასები და იმედია კაი გამოდგება, მაგის ყიდვას ვაპირებ. მოკლედ ეს ჩიქები არ მინდოდა ღვინისთვის, მაგრამ ეხლა რა ვიცი რო დამჭირდეს ბენზინის სუნი. რა ვიცი დედიკო, იქ ერთ ყუთში რო ყრია, მაშინ აქვს ეგეთი სუნი, იმათი ბრალი არ არის. მეც რომ მუშაობდი მაღაზიაში, მახსოვს რომ ეგეთები ქონდა, თუნდაც მარკეტში. აი, ეხა ეგ არავინ არ იცის იმდენად, მაგრამ მაინც ვიყიდე სამ ნახევრად, 6 ცალი. გამომადგება. ის მინდოდა თურქული პატარა ჭიქები რომ აქვს მე თუ გახსოვთ აქ. ის მინდოდა, მაგრამ თეთრი ფერის არ ქონდა, ქონდა მოწითალო. ამიტომაც ეგ ავიღე. მერე მინდა მოქონდეს, აი როგორი არის, იცი როგორ გითხრათ, ჩემ დედამთილს აქვს ეს არყის და ღვინოსი ერთნაირები. ანუ არყისი უფრო პატარა და ღვინოსისთვის დიდი. ძალიან ლამაზია ისინი სუფრას რო შლი მაშინ, ძალიან ლამაზად ჩანს მაგიდაზე და იმის ყიდვა მინდოდა, მაგრამ აქ არ აქვთ. ზუგდიდში მაგი ღირდა 9 ლარი და აქ მახსოვს ერთ ადგილზე ვიკითხე და 15 ლარი მითხრა. შეიძლება ფასმა მოიმატა. არ ვიცი ზუსტად. მაგრამ ჯერ არა. თუმცა უნდა ვიყიდო აუცილებლად მჭირდება და მაგიტომ. და მე ხო ვთქვი, რომ ვიყიდი მაგას და გავაკეთებ თქო. აი, ვიყიდე ესენი, 6 ვიყიდე. იმას რა თქმა უნდა, რომ დავაცარიელებ ჩემ დედამთილს თავის ნივთს დავუბრუნებ. აი ეს ექვსი ვიყიდე. თავისი კი არა, აგერ ხო მაგას. ხო, აქედან მოდის. არ ვიცი ეს უფრო დიდია თუ ერთი ზომის არის, არ ვიცი. ამაში მივეცი ლარი 80. ვიყიდე 6. 6 ცალი. მუხრანი გაჩვენე? არ მახსოვს. რა? უნდა გავაკეთო რაღაცები. აქ ანიკო დეიდასთან მაღაზიაში რო ვიყავი, მოეწონა ესენი რომ მინახა, რომ ძალიან კაიაო სხვადასხვა ფერის, გინდა ბლის, გინდა შინდი, მალინა, ანუ უშუალოდ რა ვიცი, იმისიც მაყვალის კომპოტები ძალიან კაი გამოდის და მაგიდაზე პირდაპირ სუფრის დროს დავდგამთ ხოლმეო და ძალიან ლამაზი არისო და მეც მომეწონა ეგ აზრი, ასე რომ ამაშივე გავაკეთებ. აწი შინდი შემოვა და გავაკეთებ. გოდერძი. მოიტანე ამის თავი. ტორტში როგორ ჩავარჭო? მოიტა დროზე. აბა ეს ვერ არის იმის თავი. არ მოუკიდო დედიკო ხელი. რა გჭირს დე? ყველაფერს გააფუჭებ და მე მეორედ ვერაფერს ვერ გიყიდი. ვსიო, არ მაქვს ფული დედა მეტი. მამა უნდა მომდენ კობოს. მინდი მაიკები მომიტანე რომ გიყიდეთ იქ მაგიდაზე რო თქვენ. 6, ანუ სამს არ ამოვიღებ აგერ მაგ. მაინც გასარეცხე მტვრიანებია. ეს გვერდის ქაღალდი ეხლა აქ ავიღე თორე. იქ არც გამხსენებია. ყველა მოვიტანე. ხო. გაიღვიძე ეს? ბატონო, კი. ეს გეგას ვუყიდე, ესეთივე ვუყიდე, გოდესაც მოდი გაიხადე და გაგაზომე. კაი. აი, ერთნაირები ვუყიდე, რაღაცით განსხვავდება მგონი. არა, ერთნაირებია, აი. დეკო, გამაზომე. ის არ იყო, რა ქვია, შორტები მინდოდა ამათი. მაგრამ არ იყო იქ. ეს დაიცა, ეს არის შენი თუ ეს ხო, ეს. ეს. დედეს გოგომ გაიქიჩა.. დედას გოგო, დედას. ამ დრომდე ეძინა, რამდენი ხანია წავედით მე და თამთა და კი დედიკო მე ხო ვიცი შენი ზომა, მე არ მიყვარს ძალიან დიდი ზომის მაიკები რო აცვიათ ბავშვებს, ბიჭებს, ჩემ ქმარსაც არ მიყვარს, ყველაფერი მიყვარს ზომიერების ფარგლებში. კი, ანახე დედა. მე დეკო. ეს დევწა. ეს გეგას და კიდე სად არის და მომიტანე ადასიც. ადასი აქ არის. არა, ესეთი მომიტანე მაიკები დე, ადასი არის ორი. ორი ვუყიდე ადასი. ნეტა მიყიდა კიდე. იმიტომ ეხლა მაიკები სჭირდება თამათ და შორტები. აი დედიკო, კოკოსიც აცვი. ასეთი. ხო. ლავაშები მოგეწონა გოგო? აგერ დაჭრილი ყური მოვიტანე. ახ დედა. რატო ლავაში ცუდი იყო? აუ გვადა. აი. ესეთი ადას. გეგაზი და როს თითქმის ერთი ზომისა, მაგრამ იმიტომ ვიყიდე, რომ ადა არის უფრო პუტკუნა, ბუნჩულა და წავა ეს ზომა მაგაზე. ის კი არა თუ ჯაჰედია. დატყვიცა. სენ გიკიდე დე. მეორეც უყიდე ბიჭო, მეორეც მომიტანე. ბალტყუნია. მეორე მგონი გეგას, მიდი და გთხოვე ჩემ თავს გეხცი. მიდი. რა არის მოხრა, ხო იცი რომ ამას ვერ ვიტან. აი, ესეც გეგას უყიდე. ორი აქვს გეგას ეხ. ერთი ზომის არის, მგონი. კი. ხო, ამას გაჩვენებდით ეხა კიდე რა ვიყიდე ჩემთვის. ხო იცი, გვადა რო იკეთებს გვერდს ვერ ავუვლი. ნახეთ რა ლამაზია. ესეთი მაქვს, ხო გაჩვენეთ? სტეკლოსი, ჩემმა დედამთილმა რომ მაჩუქა თქო, ზუსტად აი ასეთ ფერში გადადის. ნახეთ. ძალიან მაგარია. მომწონს. წავედი მე წყალი მაქვს სადამ. სად? ხო, გეტყვი იმ წყალზე რაღაცას ეხა მე შენ. ნაი? რას მეტყვი? 6. რას მეტყვი? შევალაგო უნდა იქით მერე. რას მაგრამ ჯერ არ შევალაგებ, იმიტომ რომ ის მაქვს, რა ქვია. მითხარი და წავედი. ბიჭო, ის დაიცადეთ ერთი წამი. მე ნახევარი მოკლედ, აი ეს. მაინც მქონდა ეს. რა მოქონდა ნახევარი გვადა? ეს. შენ მოგიკვდეს შენი თათული მაინც და მაინც. შენ თავს ვიცავარ იმან დამილია და ნახევარი ეგერც დევს ის არსიკოლა პატარა და ის დალიე მიდი. მიდი ჩემი მუნტური. ენერგეტიკული ვიყიდე, მომწყურდა. თამთას ასე ვუყიდე, ესეთი უყიდე, ოღონდ ვარდისფერი. და ისა, ეს ვიყიდე ჩემთვის და გოდემ დამილია ნახევარი. წამოვიღებ მეთქი. მუკიტოსთვის და ნახე იმან წამომაყვედრა ეხა რომ არ გაგახსენდიო. ეს თქვენ არ გიყვართ, მაგრამ ჩიფსი. თან ეს ყველაზე უცხიმოა, ასე რომ არ აუშავს. მე მინდა. იქ რაც ვიყავით, ბავშვებს გეფიცებით, მართლა არ მიყიდია არც ერთი პაჩკა ამათთვის. არც უჭამიათ, არც სოსისი, არც წეხვი, არც არაფერი. მსგავსი. მინდა, ჰა. ხო მოგიტანე სამაგიეროდ? გეგა სად არის? აგე რა. შენ ხო შეჭამე? ხო შეჭამე დედა? ერთი რა იყო? რა იყო? კიდე დედა? გეგას ორივე მამიკო. მოკლედ აი ესეთი იყო მეგობრებო ჩემი ნაყიდობები და ფული გაიფლანგა. ეხა ხვალ გავაგზავნი მუხანის, რომ იქ ნახე იაფად მაიკები, მაგრამ მე ზომა რო ვუთხარი დამცინე C. ანუ მუხლანის მაიკებს აწერია ზომები M და S. იქ რო ვუთხარი M ზომა მინდა მეთქი, თან მუხრანი რამდენი კილო ხარ მე ვუთხარი 86. რამდენი ხარ? 98. დედა ხო და დამცინეს 98 ყოფილა, მე კიდე ვუთხარი 86 კილო არის მეთქი და მაგ აი ესეთი ზომისები იყო ბიჭო და დამცინეს, ნეტა მეყიდა და წამომეღო. ხო და ფული მივეცი რომ ხვალ წადი და იყიდე მეთქი რა ხო, სად არის ჩემი რეზინის ჩუსტები? შორტებიც და. რეზინა არ არის, ის არის კაუჩუკი და ეგ სად წავიღე? გარეთ დავაგდე? გარეთ ნახე აბა აი არა, არა. ო, ნაგავიც ერთ პარკში ჩავყარე ნაგვისაში და წასაღები გაქვს. წყლის მოტანა შენ არ გინდა, ნაგვის წაღება შენ არ გინდა. არაფერი შენ არ გინდა. ერთ ვიდეოში ჩანს, რომ მე და მუხრანი ვჯუჯღუნებთ. არა, მე ვეჯუჯღუნები. იმიტომ ვეჯუჯღუნებოდი, რომ სარამ და მეც ვერ ვნახავდი მაგ ვიდეოს, უბრალოდ სარამ მითხრა ბოლოში ჩინურად რო ვლაპარაკობო, გადამეთარგმნე რას ამბობო და გადავხედე რას ვლაპარაკობ ბოლოში და თან ჩინურად თქო და ვნახე რომ მუხრანის უნდოდა იქ ჯგალში რომ მივედით ჩვენ. 6-ში მივედით მგონი. ხო, მეორე დღისით იყო ბიჭო მაგი. მეორე დღისით იყო მგონი რომ უნდოდა ისევ საჩინოში და თან მდინარეზე წასვლა. თან ის მანქანა ბევრს წვავს და ანუ მე არ მინდოდა ფულის დახარჯვა მაგდენ საწვავში. და მუხანის ვეჯუჯღუნები, რომ რაც ფული გაქვს ჩაასხი მაგ მანქანაში თქო და ამანაც მიგდა მითხრა. მაშინ თუ არ წასვლა არ გინდა, მაშინ ეგდე სახლშიო. თან მე საკმაოდ გაბრაზებული ვარ მან. ალბათ შეამჩნევდით ბევრი თქვენთაგანი, მაგრამ არ მკითხეთ ზოგიერთებმა, სანამ კიდე ვერ გაიგო რა ვუთხარი და უმეტესობა მეგრელებიც რომ უყურებთ, თქვენ გაიგებთ. ესე იგი. ასე რომ მეც ვიცი ჯღუჯღუნი, ჯუჯღუნი. მეც არა, მე რო ვიცი ისინი ჯუჯღუნი. სავსეა ორივე, ხო? კი, ესენი სავსეა. ეს იქნება ერთი ვედრო. მოკლედ მეგობრებო, ეს იყო ჩემი ნაყიდარების ვიდეო. ტორტს ხვალ გაჩვენებთ, მოვატანინებ მუკიტოს. მე არ ვიცი რა გავაკეთო. არც ის ვიცი ვინმე მოდის თუ არა ჩემთან, რა გინდა გვადა. შენ სილიკონი. რა სილიკონი? მე ვერც მივაგნებდი იმას, სად იყიდება არ ვიცი. ეხლა გასასვლელს, ან ის შუაში ის რო უწვია ხარახურა. შოთებს და ის ჩემი ამ კლასელის დედა რო არის. იქ რო იყიდება ყველაფერი. ოი. არ ვიცოდი კატო. რისთვის გვინდა ჩვენ აქ სილიკონი? ზეკო! ბოლო იმას გავაკეთებდი ეგ მისახობს რა. ამას გაგიკეთებ ზე მამიკო. გარგაო ეს დე. ელემენტი უნდა და სულ. მოკლედ ესე ჩემო კარგებო, ძვირფასებო, გემრიელებო, ტკბილებო და თბილებო. არ ვიცი რას გავაკეთებ. გადავიღებ ვიდეოს და გაჩვენებთ რა თქმა უნდა. მამიკო კომპოტი კიდე არ ვიცი ჯერ არაფერი არ მიყიდია. ხო ხედავთ მარტო ეს ბოთლები, მაგრამ ამას ავავსებ. და ჩემ ზედამთილსაც სავსეს მივცემ რა თქმა უნდა. შინდი ისედაც რამე. აა ნახე მუკუ. ლარი 80 სად ვიყიდე? დედა შენმაც ეგ ფასი მითხრა იქ, ზუგდიდში. მოკლედ ეს მეგობრებო წავედი აბა დაგემშვიდობებით დროებით. ეს ჩიფსი რომ ვჭამე მაგის დროებით.